შალვა შავგულიძე გამარჯვებს მეორე ტურში. ანა სრულიად ყველა გეკითხები. მოვლენ გამარჯვებს. თუ მოვლენას ყველაზე დაბალი აქტივობა იყო მთაწმინდაზე. ამომრჩეველი პირველ ტურზეც არ გამოსულა და იმ კონკურენტებმა ვინც არჩევნებში სხვა შედეგი დადო, ანუ შედარებით მაღალი შედეგი, უარი თქვეს თქვენი კანდიდატის მხარდაჭერაზე. ეხლა როგორ ფიქრობთ, როდესაც ერთი საათი საშულზე ჯაფარიძეს? დიახ, დიახ, რასაკვირველია, მათ ყველაზე დიდი შემდეგ და ამიტომ მათი მხარდაჭერა მნიშვნელოვანია. მე ვწუხარო ამ პოლიტიკურ ფიგურებს არ ესმით მნიშვნელობა შალვაშავგულიძის წარმატების ამ შემთხვევაში, ის ცილდება ამ პერსონასაც კი, ან მით უმეტეს ევროპულ საქართველოს ან თავისუფალ დემოკრატებს, მაგრამ ამომრჩეველები და მოქალაქეები არ არიან ვინმეს, ვთქვათ, ბრმა პოლიტიკური მონები, ხო? ჩვენ მუშაობთ ამომრჩეველებთან და მე ეხლა ვსარ მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მოუწოდო ყველა ამომრჩეველს, ვისაც სურს, რომ მათ ხმას ქონეს ზალა, ვისაც სურს, რომ მშვიდობიანად არჩევნების გზით შეცვლის ტრადიცია დაიმერგოს ამ ქვეყანაში, ვისაც სურს, რომ აი ეს ნავსი, რომელზეც თქვენ საუბრობდით, გატყდეს, რომ ყოფილი ხელისუფლება დაბრუნდეს, არ უნდა დაბრუნდეს ხელისუფლებაში. აქ დაბრუნება არ ხდება, ხდება მანდატის მოპოვება ამომრჩევლისგან ხელახლა იმ ხედვის გარშემო, რაც აქვს შავგულიძეს, რაც გვაქვს ჩვენ ამ შემთხვევაში თავისუფალ დემოკრატებს. წინსვლის ყოველგვარი ბუღმის ანგარიშტორების გარეშე და ყოველგვარი ბრაზის გარეშე, ერთ-ერთი ბრაზი, რაც უნდა კონდეს, არის საკუთარ შეცდომებზე. მაგრამ იმ გუნდს, რომელიც მუდმივად ცდილობს რომ აი ამ ჭაობში ვიყოთ ურთიერთ სიძულვილის დაპირისპირების საქმის კეთების მაგივრად, რომელიც უკან დაწია ქვეყანა, უნდა ჩვენი ნება ვაჩვენოთ. ეს შანსი გვაქვს ეხლა, თქვენ სწორად ძანეთ, აქტივობა იყო დაბალი, მაგრამ იმ დაბალ აქტივობაშიც კი მთავრობა მთელი თავისი ადმინისტრაციული რესურსით, კრიმინალების შარევით, იცით ხო, რაც ხდებოდა ოქროკანაში, რაც ქნეს ჩვენ ახალი მონაცემებიც ბევრი გვაქვს, პატარ-პატარა ფაქტებშიც კი სამართლიანად იქცევიან, ბანერის გაკვრაზე უქმნიან პრობლემას შალვა შავგულიძეს, ხო? და მოვისმინეთ კალაძის სამარცხვინო პასუხი, ხო? არჩენ რომ დამთავრდა, მე შეიძლება გააკრეინოთ ბანერიო, ხო? მაშინ როცა იქამდე ინაშვილის ბანერები უკანონოდ იყო გაკრული და არაგელობდათ, ხო? ანუ რის თქმა უნდა, ამ ყველაფრის მიუხედავად ვერ მოიგეს პირველ ტურში და ჩვენ გვაქვს შანსი რომ მეორე ტურში ვაჩვენოთ ჩვენი ძალა. და ყველა შემთხვევაში ვიმეორებ, ეს არის გარდაუვალი, ჩვენი საფრთხე მდგომარეობს იმაში, რომ ხალხმა გული არ აიცრუოს არჩევნებზე. ხალხმა არ წაიღოს თავისი ბრაზი სხვაგან, ეს არის ქვეყნისთვის ცუდი და ამიტომ ჩვენი თავისუფალი დემოკრატების შავშაგულის ამოცანა სწორედ ამ არჩევნებით ვაჩვენოთ ამ ცვლილების შესაძლებლობა და მერე უკვე შემდეგ არჩევნებზე ფლიანად მოხდეს ჩანაცვლება ამ გუნდის ხიდობიანად. ნახოთ, როგორი იქნება ამ არჩევნების შედეგები.